ამბავი წავუკითხავ მესიჯი მაქვს ერთად. ეგოისტი ხარ. იმი რა მიზნი არა გაქვს? ვაუ, ვაუ, ინსტაგრამზე პირველად შევედი დღეს და რავი. რავი, ცემეს უკვე მადლობა. მაგრამ აღიარე რომ ხანდახან ხო არ მიყვარს ეს ჩატაობა, ხო მიცნობ და რა. როგორ გაგიცნო როცა არ მწერ საერთოდ? მეტად მინდება შენი გაცნობა როცა არ მწერ. მოდი მადლობა ვუთხრათ ღმერთს რომ მე და თქვენ დღეს ლაივში conversation ვარ, რავი. მაესტრო ჩაჩივა და წერა ყველამ გასვლაზე შენ რატო არ გვსინავ მაინც? როგორ ახარ ისე? კარგად. ანუ ეგრეც არ არის, ვნახულობდი ხოლმე მესიჯებს, პროსტა სინი მაქვს ერთი გემი და გათიშული და დიდი ქვეშ-ქვეშავი მეყოფილხარ და ღამე რატო ვერ იწერ ხოლმე? აა მაგა სინი კი არ მქონდა გათიშული, არამედ sleep mode-ი მქონდა ჩართული. შენ ეშმაკური. აი, ავსადია, ჩაო, ჩაო რა. სულ რატო გვემალები, რამე გვითხრან? ყველა დაგირეკე? სულ მიგდებული აქვს ტელეფონი. არ მიყვარს ჩატაობა რა, მიჩვენია ესე გელაპარაკოთ. იდუმალები თავოცლა ხდ-ხდ-ები გეყოს ხო? აქ.